ჰე, დაიწყე. გადავიწყო. აი, ეხა ამოვა საჭმელი და ლობიანს რომელ ადგილზე აყენებ? მე-10. მიდი დააჭირო მე-10. სადაა 10 არის, ეგ არ. მერე? ჭადი და ყველი. ო, მესამე. ღომი და ყველი? მეცხრე. რა? ტყუილად კუჭის ამოვსება ამას. ესა. ტოლმა. ტოლმა კაი, ჩემი ცოლის ხათრით მეოთხე ადგილას იყოს. ლობიო ეს. ლობიო მე გეტყოდი მეხუთე ადგილას. მაგრამ ისე მეოთხე ყოფილიყო, კაი იქნება, არა შენ. ჭადი? არ მევასებ ამ ძვალს. არც მე. აჭარული. მეორე ადგილას. ხინკალი. პირველ ადგილას. პირველი. მარშობა. ბადრიჯანი. გაჩნდი არაფერი გამზადებული, აუ იქ ზემოთ მინდოდა, მაგრამ კაი. და ფხალი. რაფერს ვცნობ. ფხალი რატომაც არ всё. ანუ ყველაზე მეტად რა გიყვარს ახლა აქედან? ყველაზე მეტად რა მიყვარს? ხო. ხინკალი. всё, მოიგო ხინკალმა. კარგად. დამშვიდობე და წავედი. ხინკალ. <laughs>